Италис мокмедма вулканма Этнамке амопрквева дайцо Сицилияши мдебаре ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მთიდან ლავის ცეცხლოვანი ბურთების გამოსროლა გვიან ღამით დაიწყო. ამის შემდეგ ნარინჯისფერი გავარვარებული ლავა მთის ფერდობზე დაეშვა. Италис საინფორმაციო სააგენტო ANSA-ს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაზე კარგად ჩანს Этнас ერთ-ერთი კრატერიდან გადმოსული ლავა. Მოსახლეობის ევაკუაცია ამ დრომდე არ დაწყებულა, თუმცა ადგილობრივმა ხელისუფლებამ აეროპორტის დახურვის გადაწყვეტილება უკვე მიიღო. Вулканსკი სპეციალისტები აგვირთებიან.